დილან შვიდობის ახალ ხო. ეს ორდღიანი გაქრომები რაღაც ძალიან შემიყვარდა. მოკლედ ეხლა რა ხდება რა? ეხლა არის 10 საათი გახდა. ეხლა გავიღვიძე, შაბათი არის დღეს. გუშინ იყო ძალიან რთული დღე, ძალიან დასტრესილი და ყველაფერი ერთად, იმიტომ რომ წყალი ყველაფერი წავიდა გლანში. ხო და ესეთი ამბავი იყო, რომ ვერც წყალი ვიყიდე, ვერაფერი ვერ მოახერხე. შენ რო არ დააბღვილო ეხა მანქანა. ხო და მოკლედ გუშინ იყო ძალიან რთული დღე იმ მხრივ, რომ ყველაფერი გათიშეს. და მეგონა რომ 9 საათზე რომ მოვიდო და თურმე ეწერათ, რომ მეორე დღის ღამის 9 საათზე მოვიდო და ეგ რო ვნახე, გულმა დამარტყა. კიდე კაი ღამე მოვიდა. და ეგ რომ მეთქი გავძლე მეთქი ხა რა არ ჩავალ არ ვიყიდი მეთქი წყალს ბარემ რა ვიცი თქო და რაც მაქვს ვიმყოფინებ თქო. წავედი მე ვიყიდე ეგ რო ვნახე. ღამის 12 საათი იყო. გარეთ ყველაფერი მაშინ ხდება, როცა მე ვიდეოს გადაღებას ვიწყებ. ხო და ასეთი ამებია რა. ეხა 10 საათი ხდება, 11 საათზე მაქვს ქართული. კვების გამზადებას ვერ მოვასწრებ დიდი ალბათობით, იმიტომ რომ ის რა ქვია. ეხა დილის კარდიოს გავაკეთებ. ვინც არის ტრენერმა, მათხოვა ველოსიპედი. ველობილიკი. აი ძალიან დიდი მადლობა მასამის გამო. ყველანაირად ხელს მიწყობს, ყველაფერი საუკეთესო არის მართლა რა. ღმერთმა რავი რასაც ვია ჯილდოდ გამომიგზავნა, მგონი ესეთი ადამიანები რომ ჩემ გვერდში არიან და ესეთი გუნდის წევრები მყავს რა. ყველაზე ვიძახი ვინც რავი ჩემი წრიდან რა, ვინც ჩემი მეგობრები არიან ყველა. ყველაფრით ცდილობენ რომ დამეხმარონ რა მოკლედ. ხო, ესეთი ამბებია რა. ნახოთ ეხა დილის ფორმა. უცებ განახებთ რა ხდება, როგორ ხდება. უზმოზე ვართ. ნახოთ რა. რაღაცა ვენები გამომაყარა. არ ვიცი რის გამო. ნახოთ გადავიძროთ ეხა მაიკა. ხო და ესე იგი ეხლა 11 საათზე ქართული გვაქვს. 9 საათი უნდა გავაკეთო დილის კარდიო ველოსიპედზე. მე ჰიპერექსტენზიები წონებით. და მე სახს მივალაგებ, რაც რომ ექნება, იმიტომ რომ გუშინდელიდან არაფერი მიმილაგებია, ყველაფერი უბრალოდ ყრია რა. დრო არ მექნება დარჩენილი წესით საჭმლის გასამზადებლად და მე რომ მოვალ ქართულიდან, დიდი ალბათობით მე გამომზადებ ყველაფერს წინასწარ და რამე რა, იმიტომ რომ დღეს შაბათი არის, ცოტა რთული დღე არის, ცეკვები არ მაქვს დღეს, გვასვენებენ. მაგრამ ხვალ და ზე გვაქვს და ბოლოზარზე. ავდი. ნახეთ.
ესე იგი ველოზე დავჯექით. კომპიუტერს წინ დავიდგი, აქ რამე ფილმს შევრთავ ხოლმე, თუ არა და აგერ კონტროლერიც მაქვს, რამეს ვითამაშებ და დროსაც გავიყვან მარტივად. წავედი ხა ესეთი გამოიყურება, ესეთია ჩვენი კარდიო დილის. მართლა ფუფუნებაში ვარ მე მგონი. ძალიან მაგარი რამე არის. წავედი რა. ესე ვაგრძელებთ მზადებას, კარგად ლაღად. ესე იგი კარდიო გავწურე. რასაც გავიოფლე, ძალიან დავიღალე. ძალიან მაგარი რამე არის. დილის კარდიო, like. აქ YouTube-ში ვუყურებდი რაღაცასთან, დროს მალე გავიდა. წავედი ხა ქართულზე დავაგვიანე უკვე, მაგრამ დილის კარდიო უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის ვიდრე ეროვნულები ამ დროს. ცოტა ესე ვარ, მაგრამ ბევრისთვის ეგრე არის, რომ ესე ვარ, მაგრამ ჩემთვის მე მთავარი მიზანი მაქვს და რასაც საუცილებლად მივახცევ. მოკლედ, ხასიათი დაბრუნდა, ენერგია დაბრუნდა. წავედით ეხა ქართულზე გამოვიცვლი რაღაცა და ქართულზე ჩავგორდები. მოვედი სახში. 2 საათი დაიწყო. ცოტა გაიწერა ქართული, მაგრამ ეგ არაფერი. საჭმელს გავემზადებ ეხლა და მე მათემატიკა მაქვს 2-ზე, იმედია მოვასწრებ. ესე იგი, მათემატიკაზე ვარ გასაქცევი. ესე ჩვენი პირველი კვება. აქეთ კიდე ერთი ცხება. აქ არის მოხარშული წიწიბურა, 5 კვერცხის ცილა და პროტეინური სულ ეს არის და უბრალოდ ეხლა ტაფაზე ბრისე ვაცხობ. აქეთ თელდღის ქათვის ფილე გავიმზადე, აქეთ ორაგული, ეს სალათა, ეს არის ჩემი პირველი კვება. ამაში ვჭამ ეხლა უცებ და გავიქცევი, მელოდება უკვე ვაჟა და მათემატიკიდან რომ მოვალ კიდე ჩაგერთვებით. იოუ, კაუჩ. მათემატიკიდან მოვედი. 4 საათი დაიწყო. კვებებს გავიმზადებ ეხლა ყველას, იმიტომ რომ მწარე გამოცდილება მაქვს აწი. წყალი მიდის, ის მიდის, ეს მოდის, მოკლედ რა, არ ვიცი გააკრაკეს საქმე. და გუშინდელივით ვარ მომევიდეს რა როგორც წინებზე, ყველა კვებას გავიმზადებ და გამზადებული კვებებით ვივლი რა აწი. რა ვქნა, სხვა გზა არ არის. იმიტომ რომ ამათ იმედზე ჩემი მტერი იყოს. ავედი ახლა გავიმზადებ ყველა კვებას, ვეცები მაინც და ნახოთ რა. როგორ აიქნება. ესე იგი ეს ჩვენი ერთი კვება გავიმზადე. აქეთ ლიანი დღის ქათმის ფილე გავიმზადე. ორაგულის გარდა, ესე იგი ეს არის 200 გრამი ქათამი, აქეთ 150 გრამი ქათამი, აქ უკვე არის 80 გრამი წიწიბურა, სალათა და 200 გრამი ქათამი. აქეთ მიკროტალღურში ბრინჯი კეთდება, ვარჯიშამდე რო ვჭამო, კიდე წიწიბურას გავიმზადებ 80 გრამს დარბაზის მერე რო ვჭამო. და ბოლო კვებასაც ალბათ ან სახში გავიმზადებ, ნახოთ რომ მოვალ, ან კიდე ახლა გავიმზადებ რა მაგასაც, ნახოთ. წავედი ახლა ამას მე შევჭამ. ჩემ რეზიდენციაში გადავინაცვლებ ჩემ ოთახში. ესე იგი, ეს არის ჩვენი შემდეგი კვება. აქ არის სუში ვცადე ისე, მაგრამ არ გამოვიდა, მოკლედ ბრინჯი, ქათმის ფილე, სუნელებით და სალათა რა. ორივე განიცდა იგივეა, პროსტა აქეთ გადმოვიტანე მერე და ეგრე იყო რა. აქეთ უყურებთ ამას, უკვე მე რამდენი ჩემი ბავშვობა არის და რევაც გავუკეთებთ ხო. მაგრამ ხო რა. აი წავედი ახლა ამას შევჭამ, იმიტომ რომ ძალიან მშია და მე შემდეგ კვებას გავიმზადებ. დარბაზის მერე რო წავიღო. ეს არის workout-ამდე კვება რა. თან დავლევ C-ვიტამინის, გლუტამინის ასე შემდეგ რაღაცა. მერე გავიმზადებ კვებას, წავიღებ იმას დარბაზის მერე რო ვჭამო და გავალთ მატაში პროსპექტზე. წავედი ახლა. I call it boxy lifestyle. I lived in a box, meaning like it was like, okay, kitchen, gym, sleep, rest, and that was it. I had a circle, it was like a bubble. So the consistency with that, it was always progression in my life. So if I never missed a meal, never missed a workout, every workout was thought about.
each day I knew exactly when I went in the gym and when I was going to train, what body part I was going to do, what exercises, how many repetitions. I went through it over and over in my head, and I knew exactly what to do. And that's what made me great at what I did, because I was just so dedicated. I was always on track with everything. I mean, everything was structured. I lived in a fucking box in order to be the best, meaning I had no outside. People would call me with their problems, I'd hang up on them. Like the phones were off. Don't bother me with negative shit. And I just went at it. It doesn't take a fucking scientist to fucking logically understand what I'm saying. The more you put in, the more you get out. So stop fucking making excuses. Get out there and do whatever the fuck it takes to reach your fucking goals. Anybody can train and eat, but what's driving you to do what you do in life? This is the most important thing. What drives you? Because what drives you will be an influence to someone else. I don't care about how big my arms is or how much I can bench press in the gym. You know, it's not about how you look, it's about connecting with someone. I found something that nobody could take away from me. I just took all the passion out into eating, sleeping, and training. I didn't want to go to school or anything like this because all the kids were laughing at me in school because I didn't have a father. But I had that gym, you know, and that gym taught me discipline, taught me sacrifice, and it just taught me how to trust my decisions. In order to train as hard as possible, you must retain a clear image of your purpose. Once your goal is sharply but realistically defined, all that remains is carrying out your plan. Don't, however, worry about your individual potential. Potential is only the expression of a possibility, something that can be assessed accurately only in retrospect. In other words, you'll never know how good you might have become unless you try. The longer you train, the more you eat, the more you sleep, the better results you're gonna get. It doesn't take a fucking scientist to fucking logically understand what I'm saying. The more you put in, the more you get out. I tore my chest. I snapped my tendon, tore my chest with 300 kilos bench pressing. You know what they said? I'll never come back. I'll never be a bodybuilder. I'll never. This happened after I got second place in my first semester in the field. You know what happened? I was the first bodybuilder in the universe that ever came back from this and won a show. I won 23 shows after that. And it wasn't just a tear. I had major surgery.
Like I told my pectoralis major minor and snapped my tendon. ეხლა არის დილის 6 საათი სადღაც რა. გუშინ ვეღარ გავაგრძელე გადაღება. დარბაზიდან მოვედი თუ არა. საჭმელი ჭამე გავიმზადე უცებ და ეგრევე გავითიშე დავიძინე რა. ისე დაღლილი ვიყავი. ხო? ესე იგი, აქ დაგემშვიდობებით ამ ვიდეოთი რა. 6 საათია არ მახსოვს გითხარი თუ არა უკვე ისევა რა. და ჩემი რა წამეყარა სამსახურში ამ დროს ეხლა მაგიტო გავიღვიძე, მაგრამ არ დამხვდა უკვე წასული იყო, მამა ჩემს წაუყვანია, ხო და ესეთი ამბავია რა. აბა, კარგი დღეს გისურვებ და თქვენიც წავედი ხა.